მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის აი ეს ტარო სიყვარულის თემაზე. და ვისაუბრებთ თქვენზე და მასზე. რას ფიქრობს ის? Îmi dros roțat cven, isgena trebat. Odit nahut. Raspi crops. Îmi dros roțat cven, gena trebatis. Ra perspective biac consultier tovas, șef hedot. Ra informația cvenost unist arost quentuis. Raspi crops ist, queni chana picri, queni chapi crebuli pirovne, raspi crops, îmi dros roțat cven. Აქედან რაღაც გრძნობები გაქვთ, ტელეპათიურად უგზავნით თქვენს ფიქრებს, რაზედაც ვფიქრობთ, ვიზედაც ვფიქრობთ, იქით მიდის ჩვენი ენერგიები, ხო? რამეთაც ჩვენ ყველანი აბსოლუტურად ერთ ინფორმაციულ ველში ვართ, გაერთიანებული. ამიტომ აქვს სიტყვას ესეთი ძალა, ლოცვას, სიტყვას. შეიძლება დედამიწის მეორე მხარეს იმოქმედოს ადამიანზე, ჩვენმა ერთმა ლოცვამ, ჩვენმა სიტყვამ, ჩვენმა ერთმა გაფიქრებამ, ამიტომ ყოველთვის უნდა ვუსურვოთ ერთმანეთს კარგი ინფორმაციები გავგზავნოთ ერთმანეთს და მით უმეტეს მომავალი წელი ეს არის სიკეთის კეთების წელი. ჩვენგან ითხოვს სამყარო, რაც შეიძლება მეტი სიკეთის, მეტი პოზიტივის გამოსხივებას, მეტი ბედნიერება, მეტი პოზიტივი, მეტი სიხარული, მეტი აქტივობა. მოდით ვნახოთ აბა, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას აი ახლა. Gorgedas თქვენს ურთიერთობას სამიანის კვერთხები ჩანს აქ. ურთიერთობა, რომელსაც სხვადასხვა აქვს პერსპექტივა. გზა, რაც შეეხება გზას, მისვლა-მოსვლა არ არის თქვენ შორის. ამ ეტაპზე ესე ჩანს. აბა ვნახოთ, რა მოხდა ამ ურთიერთობაში, რა უშლის ხელს ამ ურთიერთობას. რატომ არის ესე გზა? Ჩაკეტილი უბრალოდ გზის შანსი, მისვლა-მოსვლის შანსი ცოტა იყოს გაჩერებულია რაღაცა პერიოდი. აბა ნახოთ შევხედოთ. შეყვარებულები. ორი ადამიანის ურთიერთობა ჩანს აქ, ნახეთ. ორიანი, ეს არის შეხვედრა, ეს არის რომანტიკული შეხვედრა, ხო, სასიყვარულო, რაც არის დაკავშირებული გულთან, სიყვარულთან. ნახოთ მისი გრძნობა, მისი ფიქრი, იმ დროს, როცა თქვენის გენატრებად ვნახოთ, რას ფიქრობს ეს ადამიანი, აბა შევხედოთ. რას ფიქრობს ეს ადამიანი? აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. ადამიანი ფიქრობს თქვენს, ეს არის ინტელექტუალური ურთიერთობა. აქ ორი ადამიანი ჩანს, აქედან ქალბატონი თითქოს არ ფიქრობს მამაკაცი, მაგრამ თან ფიქრობს კიდევაც და ძალიან კარგად უწყის ამ ქალბატონმა, რომ ამ მამაკაცს უყვარს, რომ ფიქრობს ეს მამაკაცი, მაგრამ თავს იფასებს ეს ქალბატონი. შეიძლება ეს ქალბატონი თქვენ ხართ, ან ეს მამაკაცი თქვენ ხართ. ორივე სქესისთვის იშლება ეს ვიდეო. შეიძლება თქვენი თავი წარმოიდგინოთ ახლა რომელიღაცის ადგილას, ქალბატონებმა ამის ადგილას, ვისაც გენიშნებათ ახლა ეს ინფორმაცია. ხო არის სიტუაცია, როცა მაგალითად არ ვამჟღავნებთ ჩვენს გრძნობებს და ვითომ არ მოგწონს და ასე შემდეგ და თავს ვიკავებთ ჩვენი გრძნობების გამომჟღავნებაზე. აი ესეთი სიტუაცია. ნახოთ აბა მისი ნაბიჯები თქვენკენ. ეს ადამიანი ძალიან თავშეკავებულია, ინტელექტუალური ადამიანია. ოთხიანის თასები ელოდება ეს პიროვნება, ну რაღაცა ისეთ სიტუაციას, როცა აი მას სითამამე მიეცემა და ის იტყვის თავის სიტყვას. ელოდება ასეთ სიტუაციას. ელოდება თქვენგან მინიშნებას, ასე რომ თქვენზეა ბევრი რამე დამოკიდებული. თქვენი გრძნობა იმ დროს, როცა ეს ადამიანი აი ასეთ მდგომარეობაშია, ხო? Ai este picrien, dgomare obașet, când smimart. Ai tkveni situația, când e asigamoi urebit, თქვენ დარწმუნებული ხართ რომ ამ ადამიანს მოსონხართ და იმაშიც ხართ დარწმუნებული რომ ძალიან ახლოს არის დაოჯახება, ჯვრისწერა, ქორწილი და ასე შემდეგ. ამაში ეჭვი არ გეპარებათ თქვენ. Თუმცა არსებობს თქვენს უკან მესამე პიროვნება, რომელსაც ეს ყველაფერი მაინც და მაინც არ შეამოვნებს. ქალის სახით. ქალბატონია, რომელიც თითქოს აკვირდება ამ თქვენ შორის, აი ამ ურთიერთობას და მზად არის რომ აი როცა რაღაცა გასერიოზულდება, რომ მაშინ დაიწყოს მოქმედება. ამიტომ თქვენ იყავით ძალიან ფრთხილად. არ იყოთ ძალიან გულახდილი ამ ქალბატონის მიმართ. Შეიძლება გულახდილობამ ძალიან გააფუჭოს საქმე. Აბა ვნახოთ შევეკითხოთ ახლა რამდენად მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა, საინტერესოა ხო? Რამდენად მოსწონს ეს ურთიერთობა? Ცხრიანის თასები. Ცხრიანის თასები აქ ჩანხართ თქვენ რომელიც როიტყვენ მარტო ხართ აი ამ გრძნობებთან მიმართებაში და ელოდებით ისევე როგორც ის თქვენს ელოდებით რაღაცა ისეთ სიტუაციას, როცა ერთმანეთს გაუმხელთ თქვენს გრძნობებს. Სამყაროს თანადგომა მაინტერესებს მე ამ ურთიერთობის მიმართ. Სამყაროს თანადგომა, ნახეთ, აქ ამოვიდა ესეთი რვიანის თასები. სამყარო გაგვირდებათ, ჩემო კარგებო. სამყარო გაგვირდებათ და ამავე დროს რა არის იცით? Თითქოს არის რაღაცა წარსულიდან წყალქვეშა დინებები, რომელიც უარყოფითად მუშაობს აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Არის რაღაცა წარსულიდან ინერციით მოდის რაღაცა ენერგიები. ეს შეიძლება იყოს თქვენი ფიქრები, წარსულზე ფიქრები, შეიძლება მისი ფიქრები და ამიტომ გამოდით ამ ფიქრებიდან, იმიტომ რომ რაზედაც ვფიქრობთ ჩვენ, ხო? რა სიტუაციაზედაც ვფიქრობთ, იქ ვართ ჩვენს. Შეიძლება ფიზიკურად არა, მაგრამ მენტალურად. Და ამიტომ აღარ გვინდა ეს წარსულზე ეს ფიქრები, იფიქრეთ მომავალზე, დაწერეთ გონებაში თქვენი სცენარი, ბედნიერი სცენარი, რაც თქვენ გინდათ გულით და სულით. Აბა ვნახოთ, შევხედოთ ახლა ბედნიერი სცენარი, რამდენად არის შანსი, პერსპექტივა, რომ ასრულდეს ეს ბედნიერი სცენარი. ხუთიანის ხმლები ჩანს აქ. Რაღაც ურთიერთწინააღმდეგ ვიღაც ქალბატონი კიდევ ამოდის ვიღაცა ქალბატონი, რომელიც ძალიან უარყოფით როლს ასრულებს და უარყოფითი ადგილი უჭირავს ამ ურთიერთობაში. ეს არის ძალიან ბუნებრივი ამბავი, არ გაგიკვირდეთ, როცა რაღაც კარგი ამბავი უნდა გაიჩარხოს ხოლმე, აი ასე რომ ვთქვათ, როცა კარგი ამბავი უნდა გაიჩარხოს, ზუსტად მაშინ გამოჩნდება ხოლმე რაღაც აი ესეთი წყალქვეშა დინებები, შეიძლება ეშმაკი, რომელმაც შეიძლება ხელი შეუშალოს ამ დიდ ბედნიერებას, გესმით? ამიტომ თქვენზე ბევრი რამეა ახლა დამოკიდებული. Თქვენი გრძნობები, თქვენი ურთიერთტოლვა, მუხტი, სიყვარულის ამპლიტუდა. Სიყვარულის დონე, სიძლიერე სიყვარულის, ხო? Ამ სიყვარულის სიძლიერით თქვენ ყველაფერს დაძლევთ. Ყველა სიძნელეს დაძლევთ. Ყველა პრობლემას დაძლევთ. Ვნახოთ ახლა, ამებსაც ავიღებ და დავსვავ ესეთ შეკითხვას. Სიყვარულის სიძლიერე, რამდენად არის თქვენ შორის, რამდენად ძლიერია, აბა ვნახოთ თქვენში ურთიერთტოლვა. ურთიერთტოლვა თქვენსა და მას შორის. Ისევ ამოდის, არ გინდათ ეს ფიქრი გაკავშირებთ. Მხოლოდ ფიქრის დონეზე არის ეს კავშირი. Რატომ არ გინდათ რომ დაარღვიოთ აი ეს რაღაცა ბარიერი და გადალახოთ? რატომ არ ინდომებთ? ან ერთი მხარე, ან მეორე მხარე, ეს არის ბარიერი, ხო? Რაღაცა წარსულში ჩარჩენა, რაღაცა ზედმეტი ფიქრი. არ უნდა ამას ბევრი ფიქრი. არ უნდა მარტივად შეხედეთ ცხოვრებას. Ცხოვრება არც ისეთი რთული არ არის, როგორც ჩვენ ვუყურებთ. Თუ გავამარტივებთ, ყველაფერი ძალიან მარტივად იქნება. არ უნდა ბევრი ჩაღრმავება. ორ ადამიანს უნდა ერთმანეთი. რაზეა საუბარი აქ? იმოქმედეთ. Ai ნახეთ, ორი ადამიანის შეხვედრად ჩანს კიდევაც, უკვე იცით თქვენ ახლა, მე თითოეულ არგანს გიშიფრავთ, ორიანი, ორი ეს არის შეხვედრა, ორი ადამიანის სასიყვარულო შეხვედრა, გული არის სიყვარულთან დაკავშირებული. ორი ადამიანის შეხვედრა და ამ დროს ფიქრი უშლის ხელს. ფიქრიდან გამოდით. ორივე ფიქრია ადამიანი ხართ. და რას მოგიტანთ, აი ეს შეხვედრა. ისევ ის ინტელექტუალური პიროვნება ამოდის თქვენ ცხოვრებაში, აი ეს მამაკაცი და თქვენ ისევ ისე რაღაცა სტოიკურად, რაღაც თავდაჭერილი და ვთქვით, რომ არ გაამჟღავნოთ და არ აჩვენოთ და თავს იფასებთ, მოკლედ ორივე იფასებთ თავს. ორივე. და აი რატო? რა თამაშია ეს, ხო? ნახოთება პერსპექტივა. ამ ურთიერთობის პერსპექტივა. ვიღაცა უნდა ჩაერიოს თქვენს ურთიერთობაში. უეჭველად ვიღაცა უნდა ჩაერიოს. თორემ თქვენ დარჩებით ასე ცალ-ცალკე. იმედი გაქვთ, ვიღაც ქალბატონის იმედი გაქვთ, რომ კეთილად ჩაერევა. აქ ამოდის მეფის კაროლი. ეს კაროლის მეფე. მაიმედედა. კაროლის აგური, ეს არის ტაროში, რატომ მე ვაიცით, ტაროში ამას ქვია მონეტების მეფე. და კარტში კი კაროლის აგური, ნახეთ? აი, ტაროში არის მონეტების მეფე. აი ეს ოთხკუთხედი რომ არის, ხო? აი ეს არის აგური. და მონეტა არის, ეს იგივე მონეტას გავს და მონეტა არის ტაროში. ეს არის მეფის მონეტა. მონეტების მეფე. და მონეტების მეფე ეს არის შესანიშნავი მეუღლე. არის დიდი პერსპექტივა, რომ აი ეს ადამიანი გახდეს თქვენი მეუღლე, თქვენი მეგზური, ცხოვრების მეგზური. და ამიტომ რაზეა საუბარი, რაღატომ აჭიანურებთ ამას, რა თუნდა ამდენი ფიქრი, ხალხო, რა თუნდა ამდენი ფიქრი. ვიღაცა ქალბატონის გეშინოდეთ და ფრთხილად იყავით. არ გეშინოდეთ, უბრალოდ ფრთხილად იყავით, გაფრთხილდით ამ პიროვნებისგან. ეს ქალბატონი ყველაფერს ეცდება, რომ ჩააფლავოს ეს სიტუაცია. დაიგეთ ხო? აი ნახეთ. ყველაფერს ეცდება ეს ქალბატონი. მე ახლა თქვენ რატო ვშლით ტაროს? რატო? იმისათვის, რომ იყოთ გაფრთხილებული, ხო, ამ ინფორმაციით. თქვენ რომ ეს გეცოდინებათ ეს ინფორმაცია, თქვენ უკვე იქნებით ფრთხილად კონკრეტული პიროვნების მიმართ, რომ ამას მოუგრიხოთ კისერი. და არ მისცეთ საშუალებო რომ გააფუჭოს ეს ურთიერთობა, ხო ესეა? ამიტომ გეუბნებით, ურთიერთობის გაფუჭება უნდა ამ ქალბატონს. და სამიანის ყვავი ჩანს, სამიანის ყვავი, ტაროში ეს არის სამიანის ხმლები. სამიანის ხმლები, როცა აი რაღაცას უსვავს წერტილს, ძალიან ცუდ წერტილს უსვავს. აი ეს ქალბატონი და არ მისცეთ ამას საშუალება. მე მაინტერესებს ახლა მოდით ბოლოს სამი არკანი ამოვიღოთ და მე მაინტერესებს პერსპექტივა თქვენი ერთად ყოფნა მომავალ ახალ წელს როგორ ხედავს თქვენს ერთად ყოფნას როგორ ხედავს ახალ წელს ახალ მომავალ წელს აქ ჩანს манипуляция. თუ მამაკაცი ბრძანდებით თქვენ, ქალბატონი თქვენ ცხოვრებაში არის როგორც დესტრუქციული ძალა, ის გმართავთ თქვენ, თქვენი გრძნობები, თქვენ სულ მის ირგვლივ ფიქრობთ. და ეს ქალბატონი თითქოს ზურგს გაქცევთ, მაგრამ სინამდვილეში დარწმუნებული იყავით, რომ ის ფიქრობს თქვენზე, უბრალოდ გაგვირდებათ. შვიდიანის თასები, თქვენ გაქვთ იმედი, რომ ყველაფერი კარგად იქნება, ძალიან კარგი. ეს იმედი უკვე მომწონს. რომ დალევთ როიტყვიან შამპანურით სავსე ბოკალს. შვიდიანის კვერთხები ჩანს აქ. შვიდიანის კვერთხებიც იმედის მომცემი არკანია. ეს არის ენერგია, მხნეობა. ბატონო, ძალიან კარგი. ესენი არ გვინდა, აქ ჩანს რაღაცა დარდი. დარდი ჩანს და ნერვიულობა. იცით რა არის? თუ ნაბიც არ გადადგამთ და თუ თქვენ გირჩევნიათ რომ ინერვიულოთ, მაშინ მიიღებთ სანერვიულოს, იმიტომ რომ რასაც ელოდება ადამიანი და რაზედაც ფიქრობს, იმას ღებულობს, ხო? თქვენ თუ განეწყობით პოზიტიურად და თუ იფიქრებთ რომ ყველაფერი კარგად იქნება, ამავეს მიიღებთ, სიკეთეს და სიხარულს. მოდით ნახოთ, შევეკითხოთ სამყარო, რას გიმზადებთ ამ ურთიერთობაში. ისევ დაიხოგეუნებით, სულ ფიქრი ჩანს. ფიქრი. როგორ იქნება, რანაირად იქნება. ორი ადამიანის რთული ურთიერთობა. ორიანის კვერთხები რო ვერ გადაუწყვეტია ვერც ერთს. Თქვენ თუ ვერ გადაწყვიტავთ, აბა ვინ გადაწყვიტავს ტარო? Თქვენი სიტუაცია ჩანს, ვიღაცის ინფორმაცია მოდის, პირდაპირ დაუკავშირდა ვიღაცას. და იმ ადამიანებს, ვისაც დაახლოებით ერთი ისტორია აქვს, აი ამ რაღაცა სასიყვარულო ისტორია. რთული ურთიერთობა და ამ ურთიერთობას თქვენ თვითონ ართულებთ. Თითქოს გინდათ უფრო საინტერესო გახდეს, ესეც მაზოხიზმია, ერთგვარი მაზოხიზმი, რომ გინდათ რომ რაღაც უფრო საინტერესო და მომხიბლავი გახდეს ეს ურთიერთობა. ეს არის ტკბობა. ტკბობა ამ რაღაცა სირთულეებით და ტირილით. Ну, აი არ ვიცი, ზოგს მართლა ხიბლავს აი ესეთი რაღაცა გართულებული ურთიერთობა. Îndros roța saitut are perioara de gazartule veli. Midit, uțharit, ertmanet, gaumhilet, cadaușalet, guli, ertmanet, rajobia, mas gaumhilet, ertmanet, siparuli. Rasumalat, siparus, ristis malat, atianis monete bida zusates mindoda. Amovida atianis monete besai daujaheba, didi betinereba, aramatu daujaheba de betinereba, vela petandag avshirebit, atiani, aguri, atianis monete bi, esaris unicaluri argani. Uțravi conebis ghidua, meughidreobis gadmosvla tvenze, daojakheba, shvilis qola visats shvili unda, meoghlis qola visats meoghlis qola unda, sheqvarebulevis daojakheba visats ais unda da mokret rasats isurvet, ras tven gulit gindat, momaval tselts qedavs ai ase. Dereti isedats momavali tseli aris datsqvilebis, daojakhebis, romantიული ურთიერთობების წელი. Ის რო იცოდეთ, პოზიტივის, სიყვარულის, დათმობის, მიტევების, რაც კი არის საერთოდ ემპათიური გრძნობები, აი ყველაფერთან არის დაკავშირებული მომავალი წელი. თანაგრძნობა, სიყვარული, მოფერება. Აი ეს არის. Აი ესეთი სიტუაცია ამოვიდა, შემოკარგებოთ თქვენთვის. ესე იგი, ვისაუბრეთ რაზე, რას ფიქრობს თქვენ ჩაფიქრებული პიროვნება იმ დროს, როცა თქვენ ის გენატრებათ. Რაღაც აი ესეთი. კი ბატონო, ფიქრობს, თქვენც ფიქრობთ, ისიც ფიქრობს და ფიქრობთ ერთზე, რომ იყოთ ერთად. Უკვე ორი ადამიანის ფიქრი აი ესეთ როგორ კვეთავენ ერთმანეთს. Ორი ადამიანის სურვილი ერთმანეთს კვეთავს, თქვენი და მისი და ეს სურვილი არის თქვენი ერთი. ეს სურვილი გაერთიანებთ ორივეს. რაზეა საუბარი? რა დაიხევს მაგ სურვილის წინაშე თუ როგორ გითხრათ? Რა შეუშლის ხელს მაგ სურვილს, როცა ორ ადამიანს ასე უნდა შეხვედრა, ასე უნდა დაოჯახება. Უბრალოდ თქვენ ართულებთ ამ სიტუაციას, თქვენი ფიქრებით, აზვიადებთ ამ სიტუაციას და ასე შემდეგ. Მოკლედ, აი ეს არის წყალი რო არ გაუვა, ეს არის ის ინფორმაცია, რაც მოკლედ და ლაკონურად გეუბნება თქვენს მომავალზე. Მომავალ წელს გარდაუვალია თქვენი ერთად ყოფნა, ბედნიერება და ჯანმრთელობა. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ, გამოხატეთ მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ. ეს მადლიერება პირველ რიგში თქვენთვის არის აუცილებელი, რომ გამოხატოთ აი ამ შესანიშნავ ინფორმაციის საპასუხოდ, ჩემთვის როგორც სამოტივაციო, ტაროსთვის როგორც აი რომ ზუსტად იმუშაოს და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგიძლიათ დამირეკოთ ტელეფონის ნომერზე 599577343 დამირეკეთ 599577343 WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ და დამიკავშირდით და დავთქვათ დრო საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Am informației თქვენ იქნებით გააფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. შვიდობიან ბედნიერების მომტან და წარმატებულ წელს გისურვოთ შემოკარგებულ. მომავალ შეხვედრამდე.